Sugdidis municipalitetis sofel urtidan 3 დღის წინ გადაცებულ სამპირს პოლიცია ამ დრომდე ეძებს. დაკარგულებიდან 2 პაატაჩუბინიძე და მისი ბიძაშვილის ზესტაფონის მუნიციპალიტეტის სოფელ საზანოდან არიან. მათი პარტნიორი კი, რომელიც ასევე გაუჩინარებულია ხობის რაიონის მკვიდრი. არსებული ინფორმაციით გაუჩინარებულებს ხორცის ბიზნესი ჰქონდათ და სამეგრელოში პირუტყვის შეძენით იყვნენ დაკავებულები. გაუჩინარებული პაატაჩუბინიძის ახლობლის განცხადებით 3 დღის წინ მას დაურეკეს და შეატყობინეს, რომ სოფელ ურთაში მოსახლეობა საქონლის გაყიდვას გეგმავდა. ჩუბინიძე ბიძაშვილთან ერთად ფორდის მარკის მიკროავტობუსით სოფელ ურთისკენ 8 თებერვალს გაემართა. ურთის გადასახვევთან ნაპოვნია მიტოვებული მიკროავტობუსი. ამასთან სამართალდამცავებმა სოფელ ურთაში მდინარე უჩაღელეში გადაგდებული ჩუბინიძის ტელეფონი იპოვეს. გატაცებულის ახლობლები ეჭობენ, რომ ისინი გაიტაცეს და გატაცება მათ საქმიანობას უკავშირდება. პატარა თანხა ექნებოდა იმას და დახვდნენ ალბათ და წაართეს ეს თანხა და ეს მაშინა კი არის აგე და 12-6 უკვე პოლიციაში ვიყავით და დღესდღეობით დავიწყეთ ზემო. და სად როდის როგორ იპოვეთ ეს მანქანა? ჩვენ არ გვიპოვია, აი ჯერიპოვა. და იმას ვინცა დაკარგული იმის ძმა და ჩვენ მოვედით სადღაც 5 წუთში, 10 წუთში პოლიციაც მოვიდა. ადგილზე სამართალდამცავები და ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობდნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მომხდარზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 143 მოხლით მიმდინარეობს, რაც თავისუფლების უკანონოდ აღკვეთას გულისხმობს.